მოგესალმებით. ჩვენ ვიწყებთ გადაცემათა ციკლს სიტყვის გასაღები. რატომ სიტყვა და რატომ გასაღები? ბუნებრივია ის, რომ სიტყვასთან დაკავშირებული ყველაზე მნიშვნელოვანი ტექსტი ალბათ თავად იოანე მახარებლის, იოანე ღვთისმეტყველის ტექსტია, სახელდებული, ჩვენთვის ცნობილი იოანეს სახარებით, რომელიც პირდაპირ ასე იწყება. თავდაპირველად იყო სიტყვა. სიტყვა ბერძნულად არის ლოგოსი, ლოგოსი მონაწილეობს ჩვენს ცხოვრებაში ყოველდღიურად, ყოველწამიერად და თუ არ მონაწილეობს ეს ცალკე პრობლემაა, ცალკე ალოგიურობაა და ჩვენ გვსურს მივმართოთ სწორედ იმ სიტყვას, რომელიც ძალიან ბევრ და მნიშვნელოვან მოვლენას, კულტურულ მოვლენას, პოეტურ მოვლენას, სახელოვნებო მოვლენას, ცნობიერების მოვლენებს სამყაროში და ისტორიაში, კულტურის ისტორიაში უკავშირდება. თავდაპირველად იყო სიტყვა. სწორედ ეს დასაწყისი, ვფიქრობ, არის გასაღები როგორც ქრისტიანობის, ისე მთელი კულტურის. ბორის პასტერნაკს აქვს ესეთი ცნობილი ლექსი, რომელსაც ქვია ქართულად ასე ითარგმნება ალბათ, ეს არის საშობაო ვარსკვლავი, სადაც აღწერილია ის პროცესი, თუ როგორ მოდიან ქურუმები შობის მისაგნებად, ხო? ისინი სწორედ ვარსკვლავის მეშვეობით ცდილობენ მიაგნონ ადგილს შობისას. და აი ამ სველობაში, რომელიც, ვთქვათ, ნათლად არის წარმოჩენილი პასტერნაკის ამ ლექსში, ცხადად ჩანს ქურუმთათვის, მოქვთათვის ის მომავალი კულტურა, ის მომავალი ხელოვნების ნიმუშები თუნდაც, რომელიც შეიქმნება სწორედ შობასთან დაკავშირებით. ის სახელოვნებო ფაქტები, ის მუზეუმებიც კი, რომელიც უკავშირდება თავისი ექსპონატებით, თავისი შედევრებით, თავისი ტილოებით თუ მუსიკით, თუ მუსიკალური ნაწარმოებებით, თუ პოეტური ტექსტებით სწორედ შობას. თუ ისე იოანეს სახარებას დაუბრუნდებით, აქ ნათელი ხდება სახარების შესავალში, რომ სიტყვა გახდა ხორცი. თავდაპირველად, რომელიც იყო სიტყვა და ის იყო ღმერთთან, ის ხდება ხორცი. და სწორედ ამ სიტყვის განკაცება, ამ სიტყვის განხორციელება არის შობა. აი ამის აღსანიშნავად, აი ამ ფაქტის, ამ ფაქტზე დასასწრებად, ასე თქვა, და აღსანიშნავად მიდიან მოგვები ვარსკვლავის მეშვეობით. ანუ შემთხვევაში ვარსკვლავის საზრისი ხდება ადამიანი. ადამიანი განკაცდა, ადამიანში განკაცდა სიტყვა. ძალიან მნიშვნელოვანია პოეზიაში, ლიტერატურაში, მუსიკაში, ფერწერაში სწორედ სიტყვისა და სიტყვის გასაღების აღმნიშვნელი ელემენტები და მოვლენები. თავად სახარებაში მაცხოვარი თავის მოწაფეს სიმონს, რომელსაც უწოდებს პეტრეს და ეუბნება, რომ ამიერიდან სიმონ შეხარ პეტრე, რაც ნიშნავს კლდეს, კეფას, ხო? აი ამ კლდეზე აღვაშენებ ჩემ ტაძარს, ანუ სიტყვის ტაძარს, და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ დაძლევენ ამ ტაძარს, რომელსაც მე აღვაშენებ შენს კლდეზე. და გადმოცემის მიხედვით მას აქვს სწორედ გასაღები. გასაღები ყველაფრის, მნიშვნელოვანი გასაღები, რომელიც აღებს და რომელიც ხურავს, რომელიც კეტავს. რასაც პეტრე გააღებს, ის გახსნილი იქნება ცაში და რასაც პეტრე დაკეტავს, ის დაკეტილი იქნება. ანუ მას აქვს გასაღები და რისი გასაღებია ეს საინტერესოა? სწორედ იმის, რასაც ჩვენ დღეს უწოდებთ სიტყვის გასაღებს. ალბათ ძალიან ბევრი ფერწერული ტილოა, რომელიც გამოხატავს პეტრეს, რომელსაც ხელთ უპყრია გასაღებების წყება, არაერთი და ორი, არამედ გასაღები. თავად ვატიკანის გერბზეც გამოხატულია ორი გასაღები, ეს არის ერთი რომის გასაღები, მეორე, ვთქვათ, ცათასასუფევლის, ანუ სამოთხის გასაღები და ვატიკანი აცხადებს პრეტენზიას, როგორც პეტრეს ტრადიციისა და პეტრეს მიერ ხელდასმული ინსტიტუცია, აცხადებს პრეტენზიას, რომ ის ფლობს სწორედ ამ ორ გასაღებს, ეს არის ერთის მხრივ რომის და მეორეს მხრივ სამოთხის
გასაღები. საინტერესოა, როდესაც რომში ვიყავი, პირველად ვატიკანს და წმინდა პეტრეს ტაძარს, რომელიც ცენტრალური ტაძარია კათოლიკური რომის არეალში და ვატიკანი ცალკე სახელმწიფოა მოგეხსენებათ. ამ ტაძართან მისადგომი სხვადასხვა გზა არის, მაგრამ ბუნებრივად მე მოხვდი ერთი საინტერესო გზით, რომელიც საბოლოო ჯამში ქმნის გარკვეულ კონფიგურაციას. ეს არის გზა, რომელიც იწყება სანტ-ანჯელოს ხიდით, ძალიან საინტერესო ხიდია, სადაც ბერნინის გამოქანდაკებული ანგელოსები არიან დგანან ამ ხიდზე, შემდეგ ეს ხიდი მიდის სანტ-ანჯელოსთან, სანტ-ანჯელოდან გზა მიდის ვია კონჩელაციონეზე, შემდეგ ეს გზა უერთდება ასევე ბერნინის მიერ დაპროექტებულ დიდ მოედანს, ვატიკანის წმინდა პეტრეს ტაძრის წინამდებარე მოედანს და შემდგომ უკვე უშუალოდ ადამიანი, პილიგრიმი, ან ტურისტი, ან ასე ვთქვათ, დამთვალიერებელი, დაინტერესებული პირი შეძლებს, ასე ვთქვათ, წმინდა პეტრეს ტაძარში შესვლას. როდესაც ამ გზას გაივლის ადამიანი, დაკურებული თვალი იგრძნობს, რომ ის გარკვეულ კონფიგურაციაშია. გარკვეულ სქემაში მოძრაობს. და თუ კი იგი უკვე მიქელანჯელოს მიერ დაპროექტებულ გუმბათზე, ავა, წმინდა პეტრეს ტაძრის გუმბათზე და გადმოხედავს განვლილ გზას, დაწყებული სანტ-ანჯელოს ხიდიდან, გაგრძელებული სანტ-ანჯელოთი და გზით და შემდგომ მოედნით და შემდგომ თავად წმინდა პეტრეს ტაძრით, დამთავრებული ის დაინახავს უკვე თვალხილულად იმ სქემასა და იმ კონფიგურაციას, რასაც ჩვენ უწოდებთ გასაღებს. ეს არის გასაღები, რომელიც მისცა თავად მაცხოვარმა პეტრეს. ბუნებრივად ჩვენ ამ გასაღებს ვერ წარმოვიდგენთ მატერიალიზირებულად, ვერ წარმოვიდგენთ, ასე ვთქვათ, როგორც რაღაც გარკვეული მატერიის მქონე გასაღებს. ეს არის გასაღები, რომელსაც ქვია სიტყვა, რომელსაც ქვია ლოგოსი, რომელსაც ქვია შინაარსი, რომელიც ხსნის, რომელიც ცდილობს ახსნას სამყაროს საზრის. შეუძლებელია ხელოვნება ამ საზრისის გარეშე და ნებისმიერი ხელოვანი მთელი კულტურის ისტორიის მანძილზე ეძებს სწორედ ამ გასაღებს. გასაღებს, რომლის ფლობაზეც პრეტენზიას აცხადებს ამ შემთხვევაში წმინდა პეტრეს ტაძარი და მთლიანად ვატიკანი. ეს მაგალითი მხოლოდ იმიტომ მოვიყვანე, რომ თვალხილულად და ნათლად ჩანს, თუ სხვადასხვა დეტალი, სხვადასხვა მნიშვნელობის ქუჩა, მოედანი, ტაძარი, რამდენიმე ტაძარი, ეს იქნება სანტ-ანჯელო თუ სან-პიეტრო და თვითონ ვატიკანში რამდენიმე კაპელა, მთლიანობაში ერთად ქმნიან ამ კონფიგურაციას. საინტერესოა ეს კონფიგურაცია იმ თვალსაზრისით, რომ მრავალი შემადგენელი ერთეული ქმნის მთლიანობას, ანუ მრავალი ქმნის ერთს. საინტერესოა ასევე ამ კუთხით ნიკოლაუს გიზის ბერძენი ფერმწერის ფერწერული ტილო, რომელსაც ქვია ზეციური სიძე, სადაც უამრავი ფიგურა ანგელოსების, წმინდანების, მთავარანგელოსების, ზეციური დასების ფიგურა ქმნის ერთმთლიან ნათებას, ერთმთლიან წყაროს, რომელსაც ქვია მზე. ანუ თავად მზე, რომელიც ჩვენთვის ერთი დიდი მონოლითური ფიზიკური სხეულია, ნიკოლაუს გიზი მას გამოხატავს როგორც არსებათა მთლიანობას, როგორც სხვადასხვა არსების მიერ შექმნილ ერთ დიდ მთლიან სულიერ სხეულს, რომელსაც თავისი შინაარსი აქვს, თავისი ლოგიკა აქვს, თავისი საზრისი აქვს, თავისი ლოგოსი აქვს, ცენტრალური ლოგოსი, ცენტრალური ფიგურა აქ თავად მაცხოვარია. საინტერესოა სწორედ მთელისა და ნაწლის მიმართება, როდესაც ჩვენ კონფიგურაციაზე ვსაუბრობთ, ხო? თუ სან-პიეტროს გუმბათიდან და თავად სან-პიეტროზე მოგეხსენებათ უამრავი გამოჩენილი მხატვარი, მოქანდაკე და არქიტექტორი მუშაობდა, რაფაელი მუშაობდა მასზე, მუშაობდა მიქელანჯელო ბუანაროტი, თავად მოედანზე ჩვენ უკვე ვთქვით მუშაობდა ბერნინი და სწორედ
ამ გუმბათიდან როდესაც ვხედავთ მთელ გასაღებს, მთელ კონფიგურაციას გასაღებისას, ასევე თვითონ ეს გასაღები ჩანს სხვა გასაღებიდანაც, სხვა კლიტე ურდულიდან, რომელიც აბსოლუტურად სხვა ადგილზე მდებარეობს. იგი მდებარეობს პატარა გორაზე და იცით რომი, ასე ვთქვათ, შვიდი გორისგან, შვიდი ამაღლებისგან შედგება, ხომ? და აი ამ ამაღლებებიდან სულ სხვადასხვა დეტალები ჩანს რომის და მისი მნიშვნელობისა. ერთ-ერთ ამაღლებაზე ეს არის პორტოხლების ბაღის გვერდზე მდებარე მალტის ორდენის ტაძარი და ამ ტაძარის შესასვლელთან არის დიდი კარიბჭე, სადაც პატარა ჯუჯრუტანა, რომლიდანაც ჩანს ბაღი, შვენიერი ბაღი კიპარისებისა და კიპარისებზე ჩვენ ცალკე გვექნება გადაცემა და აი ამ გასაღების ხვრელიდან, ნაჭრეტიდან ჩანს თავად სან-პიეტრო. აი ეს სიმბოლოებისა და ხედვების თამაში არის დამახასიათებელი ქალაქ რომისთვის. რომი, რომელიც და ვატიკანი, რომელიც აცხადებს პრეტენზიას, რომ ფლობს გასაღებს, გასაღებს, რომელიც გადაეცა პეტრეს. ჩვენი გადაცემების ციკლი იქნება ასეთი სახელდებით, ასეთი სათაურით, სიტყვის გასაღები და ჩვენ ვეცდებით სხვადასხვა ლიტერატურულ ტექსტში, სხვადასხვა პოეტურ ნაწარმოებში, მუსიკალურ ნაწარმოებში თუ ფერწერულ ტილოში მივაგნოთ სიტყვას, მივაგნოთ გასაღებს და მივაგნოთ საზრის იმისას, თუ რატომაც შეიქმნა ესა თუ ის ნაწარმოები.